COVID სიტუაცია მწვავდება. Დღეს ძალიან ცუდი ციფრები იყო. Თქმის 4,500 მთელ ქვეყანაში და საკმაოდ დიდი გარდაცვალების რიცხვი. 60-მდე ვიდა. Слушай, как ты? Отлично. Молодец. Правильно. Диана здесь. Гия. Патуна. Твоя гия. Очко и цены. Мы мечно. А, арти, рава хат. Эс твоя я, кацу. Да халхи хат. Молодец. Аркац на кардес кайшулеби абара. Чем ишулеби магреби ихнеби. Абара. Куйце бери, куйце. А, мамис гварзе хти. Хтиян хо. Исе кенгуруебис хтиян хо. Чуен хо картолеби ар, австралиелеби хо ара. Эс рамагари цохли. Радиши ехлос. Голден додо. Голден ретривер иста, пуделис нажвари. Кайгос. ჯიბეში მაგრამ ვერ ხვდები რა გავაკეთე. ჯერ არ მეცდია ჯერ არ მეცდია. არ გინდა ისე? გაძალე. არა, არა, პირიქით, უბრალოდ ხედველობა მაგ ცოტა ესე. ო, დიდი მადლობა. მადლობა. აღმოჩნდა არის 319 რეგისტრირებული ამომრჩეველი კანადის მასშტაბით ქართველები. Ну, სადღაც ალბათ ჩემი გათვლებით მინიმუმ 10 ჯერ მეტია ქართველი აქ მინიმუმ. ვიდრე ბათუმში 319. კოალიციური ხელისუფლება, კოალიციური ალბათ ნამდვილად ესია, ხო? არ არის ეგ. ის დამარცხებული მოსამულობა ჩვენ ქართველებში და ქართველებში ესეთი ამი არ არის. მიუხედავად ამისა, რომ ხალხსაც თქვა მისი. მიუხედავად Так, ну, да,
ამის გარდა ერთი ორი ძე კიდე დავიტოვე რომ ფინანსები არის ხო ჩვენები ვინც მოახერხა მოსვლა მაგრამ ყველაფერი რაც არის ტელევიზია ადლობა კიდე ერთხელ მე მინდა ვიცხრათ ვიყავთ ყველა მიამაყებით და აუცილებლად ყველა ვიყოთ დარწმუნებული იმაში რომ ბიძინა ივანიშვილი ჩვენ ქვეყანას ვერ ჩაიდებს ჯიბეში ეხლა უკვე ნამდვილად ვერ ჩაიდებს და არა იმ ქართველებისა ვინც იქ ახლა თავის შუბ და ქალს უშველენ ამ ყინვაში და ამ სიცივეში ახლა ჩავს იქ ნაჟღერდა რომ გაზით გამოიყენა ის ასევე ქვეების გაისროლეს ნუ რაღაც რეზინის ქვეები მაგრამ ამათი რეზინის ქვეები ჩვენ ვიცით რაც არის ნახევრად მეტალური ქვეები ჩვენ მომავალსაუბა თვალები დათარი და რაც გააკეთეს ეს ამას ყველაფერს ყველა კარგად ვიცით აღარ ჩამოუყვები თავიდან ზუსტად მთელი ამ 8 წლის კოშმარის და უბედურების შედეგი იყო ის რომ ქართველი ხალხი გამოვიდა და ამ ძიმე ფონზე რაც ზოგადად აი შეგვნეს და ზოგადად ისედაც არის პანდემიიდან გამომდინარე უთხრა არა მათ და გადაწყვიტა რომ ქვეყანა მართოს არა ერთ რომელიმე პოლიტიკურ სუბიექტმა არამედ ამ სუბიექტების გაერთიანება არ ვიცი თუ ვინმე სამეგი და მაიკო შენ ბატონო გიორგი ფათი რა ყველა შეგვიძლია ერთმანეთს ასე გაუზიაროთ ბოლოს გავიკითხოთ ეს პეტიციის ტექსტი და მოვაწეროთ მოსყიდვისა და ტოტალური გაყალბების წინ ძალაუფლების მიტაცების მცდელობასთან დაკავშირებით თან უთათ აღნიშნულის დამადასტურებელ ვიდეო აუდიო დოკუმენტურ მასალას რასაც ხელი შეუწყო საერთაშორისო სადამსჯავრო ორგანიზაციებისთვის მათი უწყება მოსყიდვის განხორციელებაში ხელის შეშლა მოგმართავთ თხოვნით როგორც სოფლიოში დემოკრატიის ერთ-ერთ ფლაგმან სახელმწიფოს დააფიქსიროთ თქვენი ნეგატიური დამოკიდებულება საქართველოს ამოქმედების ძალების აქტივების გაყალბების წინ ხელისუფლების მიტაცების მცდელობასთან დაკავშირებით საქართველოს მოქალაქეების პროგრესული ორიენტაციის ოპოზიციური პოლიტიკური პარტიებისა და საზოგადოების ფორმების ქართული დიასპორის მოთხოვნას 7 და სამართლიან გარემოში ხელახალი არჩევნების ჩატარების შესახებ საქართველოს როგორც ახალგაზრდა დემოკრატიას ახლა როგორც არასდროს ჯერ საერთაშორისო თანამეგობრობის დაკავშირება ახლა ვადასტურებთ ყველაფერს საქართველოს პარლამენტო არჩევნები ჩატარდა ქართული კანდიდატურის შესაბამისად და კანადის ხელისუფლების უსამართლობის ნორმებისა და შეხედე საწევი, დავით. ისე საწევი. მოდი, მაგრამ. მოდი, აბა.